Evrocavshiri strapi gangashi signals avrtseleps. Italiashi tsarmoebuli es produktsia tkveni janmrtelobistvis sashishia. Masshi saertashorisho ekspertebma akrdzaluli nivtierebebi aghmoachines. Evrocavshiris tsevr sakhamtsipoebs saejo produktsiis mimoktsevidan amogeba mostkhoves. Tuki tkven shedzenili gaqt higienis es sashualebebi mititebuli seriis nomrebit unda gadaqarot. Mati mokhmarebis shemtkhovashi janmrtelobis problemebis riski maghalia. Sașușii nimtierebebia, matișem celor bașele bagahtes, către reproducțiuri, funcții, dar voi vismizezi. Bașușii cele bagahtes, zalian seriozuli reacție bis, da, patologie bis, mizezi, majori scuinke, se șupe, ba da, se șemde. Acaris rogorsk anis, kibo, se sa zleboba, da, riskebi, i se șingagani organul bisimit omrom, șame bis, altot nimtierebebi organi. Și trebuian rogurt scanis, ise inhalațiis, prostorit sa sunt chiorga, nu e bista, ise peroralura, anu, sa cumeți momnele beli sistemidan. Ac sami ve mocme de baris, musalotneli. Evrocavshirma წლის ყველაზე საშიში არასაკვები პროდუქტების ჩამონათვალიც გამოაქვეყნა. Ანგარიშში მოწინავე პოზიციას საბავშვო ნივთები იკავებს. Სათამაშოების შემთხვევაში რისკები ორი მიმართულებით გაიყო. Პირველი, ისევ მძიმე მეტალების და ფტალატების შემადგენლობით გამოწვეული საფრთხე, მეორე კი ფიზიკური დაზიანებების და გაგუდვის საშიშროება. Ევროკავშირმა სახელმწიფოებს და მწარმოებლებს ბავშვის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის სარისკო სათამაშოების განა გურებისკენ მოუწოდა. Კიდევ ერთი გაფრთხილება ბავშვების ტანსაცმლის ხარისხს უკავშირდება. Ირკვევა, რომ ბაზარზე არსებული სამოსის ნაწილი ჯანმრთელობისთვის საშიში ნივთიერებებით კონცენტრირებული საღებავებით იფერება, რომლის შედეგადაც განსაკუთრებით ჩვილებში ხშირია მძიმე ფორმით გამოხატული ალერგია თუ სხვა დაავადებები. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია შემადგენლობის მხრივ, რა ქიმიური შემადგენლობით არის. Ანუ ქსოვილი ხო არ არის შექმნილი ისეთი ქიმიური საღებავებისაგან, რომელიც შეიცავს კადმიუმს, სპილენს, ასევე ტყვიას, რომელიც უმნიშვნელოვანესად პრობლემატურია და განსაკუთრებულად ასეთი ტანსაცმლის ხშირად გამოყენების შემთხვევაში, რომელიც გარკვეულწილად შეიძლება იყოს ალერგიის გამომწვევი, ასევე ცენტრალური ნერვული სისტემის და სხვა ინტოქსიკაციის, სხვა ისეთი დაავადებებისთვის, რომელიც რა თქმა უნდა არასასურველია არა მარტო ბავშვებში, ასევე მოზრდილებში. ბავშვის უნარია შესაბამისად ყველა ახალი საგანი შეეხოს ხელით, წაიღოს პირისკენ, ანუ შესაბამისად ეს ხელი მოხდეს ლორწოვან გარსზე, სადაც რა თქმა უნდა მისი შემადგენლობა ამ შემთხვევაში უშუალოდ შეიძლება მოხდეს ორგანიზმში და ამის გაკონტროლება სისტემატურად რა თქმა უნდა ყველა წუთში, წამში ნაკლებად შესაძლებელია. Დასკვნის მიხედვით ადამიანის ჯანმრთელობისთვის განსაკუთრებული საფრთხეა ავტომობილები და ელექტრომოწყობილობები. Გასულ წელს ყველაზე ხშირად სტრაფი განგაში სიგნალი სწორედ ამ საშიშროებების გამო დაიგზავნა. საერთაშორისო ბაზრიდან გამოითხოვეს მანქანების უახლესი მოდელები და გაანადგურეს მილიონობით ელექტრომოწყობილობა. Electronul მოწყობილობები არის ძალიან განსხვავებული და დაწყებული, თქვათ, აი დამაგძელებელი element უბრალო, თქვათ, სხვადასხვა, თქვათ, ნატურა იქნება თუ რაღაც სხვადასხვა მოწყობილობები და გამომართავების შემთხვევაში არის ხანძრის გაჩენის საფრთხე ან ტენის დარტყმის საფრთხე, ხო? Ახალი მანქანები ცნობილი ბრენდების არის ხშირად შემოწმებული და მათში სხვადასხვა გამომართავობა არის გამოვლენილი. Და შემდეგ ხდება ამ მანქანების გამოთხოვა ბაზრიდან და ამ ხარვეზების გამოსწორება თვითონ წარმოებლების მიერ. Ეს არის როგორც ევროპული ბრენდები, ისე ვთქვათ იაპონური ბრენდები. Საქართველო ევროკავშირის სტრაფი განგაში სისტემაში ჩართული ჯერ არ არის. Შესაბამისად სახელმწიფო ოფიციალურ შეტყობინებებს კონკრეტული პროდუქციის მავნებლობასთან დაკავშირებით არიღებს, თუმცა ინფორმაცია საჯაროა და ის სტრაფად ვრცელდება. მსგავსი ინფორმაციის საფუძველზე კონკრეტული პარტიების ამოღება საქართველოს ბაზრიდანაც მოხდა. წლის განმავლობაში ევროკავშირმა სულ 2117 განგაში სიგნალი გაავრცელა.